Իմունիզացիայի պրոցեսը շեուփերխեբլադ միմդինարեոբս Թիանետիս մունիցիպալիտետշի։ Պրոցեսիս գասակտիուրեբլադ ցա ինֆորմացիա շեխվադրեբի միմդինարեոբս։ Սախալցիփո արցմունեբուլի Թիանետիս մերտան երտատ կուլտուրիսա դա սպորտիս սփերոս ցարմոմադգենլեբս շեխտա։ Իսա ուբրես քուղանաշի շեքմնիու էպիդ սիտուացիասա դա իմունիզացիայիս մնիշնելոբազե։ Մնիշնելովանի ռո ցենս ռեգիոնիչ ֆունկցիոնիրոս ութի մասոբրիվի իմունիզացիայիս ցենտրի դա 21 սոփլիս ամբուլատորիա սադա չեուբլիա մոսախտիեբաս ցալիան կոմֆորտուր դա ջանսավարեմուս չայդարոն ացրա։ Მე ვარ 83 წლის და ჩემს ასაკში განსაკუთრებით უნდა მშინებოდა ამ ათრის, მაგრამ არაფერი საშიში არ ყოფილა. ყველაფერმა ფიდობიანად ჩაიარა. მასწავლებლები იქნებიან თუ ექიმები, აუცილებლად პირველ რიგში ესენი უნდა იყვნენ ათრილი, რათა ბავშვები არ დავაინფიცირებოთ. ვაქცინების მწარმოებელმა კომპანიებმა ომიკრონ ვარიანტზე მორგებულ ვაქცინებზე მუშაობა დაიწყეს. მეცნიერები აღნიშნავენ, რომ ჯერ უცნობია რამდენად ეფექტიანია არსებული COVID ვაქცინები ახალი ვარიანტის წინააღმდეგ. კომპანიები აცხადებენ, რომ განახლებული ვაქცინის მიწოდების დაწყებას შეიძლება თვეები დასჭირდეს. მოქალაქეებს მედიკამენტებზე ინფორმაციის მოპოვება ახალ საგანმანათლებლო პორტალზე sando.com.gr შეეძლებათ. ეს არის პლატფორმა, რომელიც წარმოადგენს მედიკამენტების საძიებო სისტემას და მოიცავს საქართველოში რეგისტრირებულ ყველა პრეპარატს. კერძოდ, მოქალაქეებს ეძლევათ შესაძლებლობა მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია წამლების, გენერიული დასახელების მწარმოებელი ქვეყნების და ფასების შესახებ. პორტალი sando.com.gr იძლევა საშუალებას, რომ მომხმარებელმა გარდა იმისა, რომ კონკრეტულ მედიკამენტზე მიიღოს ინფორმაცია, ამავდროულად მას შეუძლია მიიღოს ინფორმაცია იგივე გენერიული დასახელების სხვა მედიკამენტების ჩამონათვალზეც. ანუ ნახოს თქვენ კონკრეტული მედიკამენტის ალტერნატივა რა არსებობს ქართულ ბაზარზე, რომელიც რეგისტრირებულია რა თქმა უნდა ქართულ ბაზარზე, მიიღოს უფრო მეტი ინფორმაცია და ზოგადად აიმაღლოს ასე ვთქვათ ცნობიერება. პარტია მოქალაქეების წევრი და პარლამენტის დეპუტატი ლევან იოსელიანი ამბობს, რომ უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატები უმაღლეს ინსტანციაში განწესებას არ იმსახურებენ. პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას იოსელიანმა აღნიშნა, რომ კანდიდატებმა ვერ გაართვეს თავი როგორც პროფესიულ, ისე კეთილ სინდისიერ ნაწილში. ერთ-ერთმა კანდიდატმა თქვა, რომ 28 წლამდე დაკავებული იყო სოფლის მეურნეობით. მერე დაიწყო სასამართლოში მუშაობა დარაჯად. მერე კურიერად მეორე მოსამართლე, რომელსაც გადაწყვეტილება აქვს მიღებული, გია გვიჩიანის და ნიკა ჩემიას საქმეზე. 2012 წლის მერე სასამართლო მეს ორი ადამიან გაამართლა. და ეს მოსამართლე არის დღეს სააპელაციო სასამართლოში უვადოდ დანიშნული. და პრეტენზია აქვს, რომ უნდა იყოს უზენაესი მაინც და მაინც. ხიყო თუ არა წინა ხელისუფლების დროს ზეწოლა სასამართლოზე. ვერც ერთმა. ყველა მათგანმა თავი არის დაანპასუხს და თქვენს რომ არა ჩვენზე არანაირი ზეწოლა არ ყოფილა ზოგადად სისტემაში არ ვიცით რა ხდებოდა და ბოდიშით მაგრამ თუ ესე ყველაფერი კარგად იყო მაშინ საერთოდ მაშინ რატო ვაკრიტიკებთ მიხეილ სააკაშვილის დროინდელ სასამართლოს და ზურაადეიშვილის სასამართლოს პარტია ლელო საქართველოსთვის წევრმა საბაბუაძემ პარტიის სახელით მედიის ყველანაირი გადასახადისგან 3 წლით გათავისუფლების ინიციატივაზე ისაუბრა. ბუაძის თქმით, ამ ინიციატივას საჭიროება ქვეყნის ეკონომიკური მდგომარეობისა და პანდემიური ფონის გარდა. მას შემდეგ დადგა, რაც ირაკლი ღარიბაშვილმა აზარტული თამაშების შეზღუდვისა და რეკლამების აკრძალვის ინიციატივა გააჟღერა. ჩვენ გვყავს ხელისუფლებაში პრემიერ-მინისტრი, რომელიც ღიად ხელს უწყობს კრიტიკულ მედიის მიმართ ძალადობას. გეგმავს და ახორციელებს კამპანიას შავრაზმოჯგუფთან ერთად და ცხადია რომ გუშინდელი შემთხვევაც იყო იმ პოლიტიკური ნების გამოხატულება რომელიც აქვს ქართულ ოცნებას და ქართულ ოცნებისთვის ერთ-ერთი მთავარი სამიზნე რომ კრიტიკული მედია არის ეს არამხოლოდ გუშინდავინახეთ არამედ ვხედავთ განსაკუთრებით ბოლო პერიოდის განმავლობაში სადაც ძალადობის კამპანიები იგეგმება ეს ძალადობა არის ახალისებული ხელისუფლების მხრიდან და პირველ რიგში მათ ინტერესებს ეწინააღმდეგება აი ამ ძალადობის შემთხვევაში ის გამოძიება. აქტივისტ ბესიკ თამლიანს გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსით გათვალისწინებულ დანაშაულს პოლიციისადმი წინააღმდეგობის გაწევასა და ძალადობას ედავება. მას 2-დან 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. ბესიკ თამლაძისთვის ბრალი ოფიციალურად ჯერ არ წაუყენებიათ. იგი 29 ნოემბერს საქალაქო სასამართლოსთან დააკავეს. მას პოლიციელები დაკავების დროს სავარაუდოდ ფიზიკურად გაუსწორდნენ. თამლიანის ადვოკატი აცხადებს, რომ მისი დათვის ქვეშ მყოფის თქმით იგი უხეში ფორმით დააკავეს. ჩამოდი ჯირზე უბნება. არ ვაშავებ არაფერსო. ხო და მე ის ადიო და ზეი წაიბორძიკა. თვითონ წაიბორძიკა და აი აქედან სპრეიდი უნდა შეესხა ჩემი შვილის და ჩემი შვილი თავს იცავდა. ეს ხალხი უკვე იშლებოდა და ჩვენ სახში მივდიოდით. ის ხიდი გადმოვიარეთ.
ბოლოს საფეხური არამდე რო ჩამოვედით, ჩემს გვერდით იყო ჩემი შვილი. უცებ გადაცმულებმა პოლიციის ფორმა არ ეცვათ. გადაცმულება ერთი 10 კაცი იყო დაესია ბაჩოს. იქიდან ერთი 50 პოლიციელი მოვარდა. ხო და გაიგდეს ფეხქვეშ. სასწრაფო იყო გამოძახებული, გარეგანი და თვალიარებით მას არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი ჯერჯერობით არ აღენიშნება, მაგრამ ამბობს, რომ აქვს გვერდების ტკივილი, რადგან მოხდა ძალიან უხეშად მისი დაკავება. რა თქმა უნდა, ალტერნატიული ექსპერტიზას აუცილებლად დავნიშნავთ და გავარკვევთ დავებიან სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლის პირველ ნაწილს გათვალისწინებული ქმედებას, რაც ითვალისწინებს 2-დან 3 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, რაც ყოველთ მიუღებელია, იმიტომ რომ პიროვნება იყო მისული. სრულიად თავისუფალი ნების პროტესტის, რაც მას კონსტიტუციით აქვს მინიჭებული გამოსახატავად და მას ესე დაუდევრად მოიქცნენ. ჯავრდებულთა და ყოფილ პატიმართა მხრიდან დანაშაულის განმეორების ალბათობა ინოვაციური მიდგომით განისაზღვრება. ახალი პროგრამა იუსტიციის მინისტრის მოადგილემ სააგენტოს თანამშრომლებს გააცნო. სისტემა დანაშაულის განმეორებისა და მნიშვნელოვანი ზიანის დონის მაჩვენებლებს სპეციალისტების მიერ შეყვანილი მონაცემების საფუძველზე ავტომატურად ჩამოაყალიბებს. ახალი პროგრამული უზრუნველყოფით შესაძლებელი გახდა პირველ რიგში დაიზოგოს ადამიანური რესურსი, მეორე რიგში მოხდეს დაცულობა შეყვანილი ინფორმაციის, მესამე ეს არის, რომ ძალიან მოკლე ვადებში პრაქტიკულად განახევრდა სამუშაო პროცესი და მეოთხე ავტომატურ რეჟიმში მოხდება იმ სარეაბილიტაციო პროგრამების გენერირება, რომელიც აუცილებელი არის რისკის ჯგუფში მოყოფ ბენეფიციართათვის. ევროკავშირის ტექნიკური დახმარების პროექტის მხარდაჭერით შექმნილი რისკებისა და საჭიროების შეფასების ინსტრუმენტი ინტეგრირდა ჩვენს ახალ ელექტრონულ პროგრამაში, რომელიც ავტომატურად ახდენს დანაშაულის განმეორებისა და მნიშვნელოვანი ზიანის დონის მაჩვენებლების ჩამოყალიბებას. აღნიშნული ინოვაციური პროგრამა დაზოგავს სპეციალისტთა დროს, გამორიცხავს გამოთვლების პროცესში დაშვებულ შეცდომებს. ნანა კაკაბაძე მიხელ სააკაშვილის გუშინდელ განცხადებას საზოგადოების შეურაცხყოფას უწოდებს. არასამთავრობო ორგანიზაცია ყოფილი პოლიტპატიმრები ადამიანის უფლებებისთვის დამფუძნებელის თქმით, გუშინდელ პროცესზე დადასტურდა, რომ ყოფილ პრეზიდენტს ჩადენილ დანაშაულებზე პასუხისმგებლობისა და სინანულის გრძნობა არ გააჩნია. ნანა კაკაბაძის განცხადებით მოსამართლეს უნდა გამოეყენებინა უფლება, რომელსაც უმეტეს შემთხვევაში სხვა ბრალდებულებთან იყენებს, და შეეჩერებინა მიხელ სააკაშვილის ხანგრძლივი სიტყვით გამოსვლა, რომელიც მისივე თქმით საქმესთან კავშირში არ იყო. არც მას თვითონ სააკაშვილს და არც მის გარემოცვას არ აქვს განცდა იმისი, თუ რა დანაშაულები აქვს ჩადენილი ქვეყნის და ხალხის წინაშე, და ის გამოსვლა, რომელიც სააკაშვილმა სასამართლო პროცესზე გააკეთა, პირდაპირ იყო განაცხადი იმისა, რომ დიახაც, რაც გავაკეთე იყო სწორი, ეს იყო შეურაცხყოფა ქართველი ხალხის მიმართ, ეს იყო შეურაცხყოფა იმ გარდაცვლილი ადამიანების მიმართ, რომლებიც ქუჩებში ჩახოცა სააკაშვილის რეჟიმმა, ეს იყო შეურაცხყოფა იმ ხალხის მიმართ, ვისაც აწამებდა და კლავდნენ ციხეებში. ლატვიის სეიმის საგარეო ურთიერთობათა კომისიის წევრებს შეხვდა არჩილ თალაკვაძე. დისკუსია დახურულ კარს მიღმა წარიმართა. ხარეებმა ნატოს დაგეგმილ სამიზე, ოკუპაციასა და რუსეთის უკანონო ქმედებებზე, ასევე საქართველოში გატარებულ რეფორმებსა და ორი ქვეყნის პარლამენტებს შორის ურთიერთობების გაღრმავებაზე იმსჯელეს. ლატვიის სეიმის წარმომადგენლებთან საუბარი შიდა პოლიტიკასა და 19 აპრილის შეთანხმებასაც შეეხო. ვისაუბრეთ საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ მისწრაფებთან დაკავშირებით. მოგეხსენებათ, რომ რიგაში იმართება ნატოს მინისტერიალი და ძალიან მნიშვნელოვანია იმ სახელმწიფოებთან მიმართებაში, რომელიც წევრობის სტატუსისთვის მუშაობენ, შემდგომი მხარდაჭერა, ასევე საქართველოს ევროინტეგრაციის დღის წესრიგი განვიხილეთ. ვისაუბრეთ ოკუპაციაზე და რუსეთის ფედერაციის გავლენაზე, თუ რა ინსტრუმენტებს იყენებს რუსეთი საქართველოში, და რა საკვირველია, საქართველოს აქვს სრული მხარდაჭერა ევროკავშირის და ლატვიის მხრიდან ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის. ლატვიის საგარეო საქმეთა კომიტეტის წარმომადგენლები საქართველოს სტუმრობთ ჩვენს კოლეგებთან შესახვედრად და ვსაუბრობთ ორმხრივ ურთიერთობებზე, მაგრამ ასევე შევეხებით მულტილატერალურ საკითხებსაც. იქნება ეს აღმოსავლეთ პარტნიორობის სამიტი, რომელიც ორ კვირაში გამართება, ასევე საქართველოს პრიორიტეტებზე, რეფორმების პროცედურებზე, კანონის უზენაესობასა და მართლმსაჯულების რეფორმაზე. პოლიტიკური სტაბილურობა ქვეყანაში ასევე გადამწყვეტია. შევეხეთ საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებს და თქვენ
გაქვთ ჩვენი მტკიცე მხარდაჭერა. ლატვია მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს ნატოსა და ევროკავშირში გაწევრებას. დღეს დედაქალაქის მერმა მოადგილეებისა და საქალაქო სამსახურების ხელმძღვანელები დაასახელა. ბოლო 4 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს მნიშვნელოვანი წინსვლა, ძალიან ბევრი მიმართულება. მომდენო წლების განმავლობაში კიდევ ბევრი კარგი პროექტი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ მეტი სიცოცხლე შევიტანოთ ყველა უბანში. ამ პროექტების განსახორციელებლად საჭიროა კონკრეტული ადამიანები, კონკრეტულ თანამდებობებზე, რომლებიც უშუალოდ ჩართულები იქნებიან და ჩართულები იყვნენ იმ სამუშაოების განხორციელებაში, რომელიც ჩვენ შევძელით და გავაკეთეთ ბოლო 4 წლის განმავლობაში. ვიცე-მერის თანამდებობაზე კვლავ წარმოგიდგენთ ირაკლი ხმალაძეს, რომელმაც გასული წლების მანძილზე უდიდესი წვლილი შეიტანა სატრანსპორტო სისტემის მოწესრიგებაში და სხვა მსხვილი რეფორმების განხორციელებაში. ჩემს მიერ წარდგენილი ყველა კანდიდატი საკუთარი საქმის გამორჩეული მცოდნე და საქმის ერთგული ადამიანია, მათ ზუსტად იციან თუ რამხელა მნიშვნელობა აქვს აღნიშნული სტრუქტურების გამართულ მუშაობას თბილისელების ყოველდღიური კომფორტის უზრუნველსაყოფად. ალია ბევრი ამის გაკეთება მოგვიწევს, მე გამოყვდი რამდენიმე მიმართულება, ცხადია ჩვენ უცვლელი მიმართულება არის ინფრასტრუქტურული პროექტები და რა თქმა უნდა ამას განვახორციელებ, თუმცა სიახლე ჩვენი მომდევნო 4 წლის განმავლობაში არის ახალი პროგრამა, ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამა, უსახლკარო ადამიანების დახმარების პროგრამა, 15 პარკის პროექტი, საკმაოდ მნიშვნელოვანია ბიუჯეტური პროექტებიც არის, რეფორმის დეტალებიც არის და საკმაოდ დიდი მუშაობა მოუწევს კახაკალაძის გუნდს. წარმატებული 4 წელი იყო. მე ჩემი მიმართულებაზე ვისაუბრებ, ინფრასტრუქტურის მიმართულებით ქალაქში. ასევე გვაქვს ამბიციური გეგმები მომდევნო 4 წლის განმავლობაში, რომელსაც ეტაპობრივად უახლოეს პერიოდში გაიგებს მოსახლეობა. ჩვენ გვაქვს მასშტაბური პროექტები, ისეთი როგორც არის საგზაო ინფრასტრუქტურის შევეხები, ეს არის წერეთლის გამზირის რეაბილიტაცია, ვაჟა-ფშაველას გამზირის რეაბილიტაცია, რუსთაველის გამზირის რეაბილიტაცია, მელიქიშვილის გამზირის რეაბილიტაცია. დაახლოებით ერთ თვეში დაიწყება ქეთევან წამებულის გამზირის რეაბილიტაცია. რაც შეეხება ჩვენს მიმართულებას კარემოს დაცვას, როგორც მერმა აღნიშნა, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მიმართულება და პრიორიტეტი დედაქალაქისთვის. დედაქალაქში ახალი მწვანე სივრცეების შექმნა, არსებული სარეკრეაციო სივრცეების რეაბილიტაცია და მოგეხსენებათ, ჩვენ დაანონსებული გვაქვს მომდევნო 4 წლის განმავლობაში 15 საქალაქო პარკის მშენებლობა და რეაბილიტაცია, საიდანაც 9 ახალი საქალაქო მნიშვნელობის პარკი იქნება. შემიძლია გითხრათ, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი იქნება, რომლის პროექტირება ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს, ეს არის ვერის პარკის სრული რეაბილიტაცია და ამით ჩვენ დავასრულებთ უკვე დედაქალაქის ისტორიულ ნაწილში ისტორიული პარკების რეაბილიტაციას და შეგვიძლია ვთქვათ, რომ დედაქალაქში ისეთივე მნიშვნელოვანი საქალაქო პარკი იქნება რეაბილიტირებული. პლენარული სხდომა რეგლამენტის გათვალისწინებით პოლიტიკური განცხადებებით დაიწყო. დეპუტატებმა ყურადღება სასამართლოს სხდომაზე მიხეილ სააკაშვილის გამოსვლაზე გაამახვილეს. მშვიდელმა გამოსვლამ ალბათ ყველას გაგვახსენა მარკესის ცნობილი ნაწარმოები „პატრიარქის შემოდგომა“. პუშინ ჩვენ ვიხილეთ ყოფილი დიქტატორი, რომელიც მისტირის ჭარბძალა უფლებას, რომელიც მას თავის დროზე ჰქონდა, მას რომ განეხორციელებინა ის გეგმა, რომლითაც ის ჩამოვიდა საქართველოში ტრაილერით, მაცივრით, პროდუქტებთან ერთად, მაშინ შესაძოდი იქნებოდა უკვე ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს კიდევ ერთხელ გამიმერებ, არის მხოლოდ თეორიული დაშვება და ბუნებრივია ეს ვერ მოხდებოდა. გამომდინარე იქიდან, რომ ხელისუფლება დგას მოწოდების სიმაღლეზე, წამება, არაადამიანური მომხრობა, გაუპატიურება, ბიზნესის რეგეტი, მედიის მიტაცება, მონოპოლიზაცია, ტერიტორიების გადაცემა. ეს არის მცირე ჩამონათვალი იმ უმძიმესი დანაშაულებისა, რომლებიც ჩაიდინა თავის დროზე მიხეილ სააკაშვილმა. ჩვენ მიმსახურებთ არსებითად სხვა ტიპის სისტემას, რომელიც ჩამოყალიბდა საქართველოში 2012 წლის შემდეგ. ასევე მინდა გამოეხმაურო იმ მოვლენებს, რომელიც ვითარდებოდა სასამართლო შენობის გარეთ. აბსოლუტურად მიუღებელი სურათი, განსაკუთრებით აქტიურობდნენ მელია უგულავა, ორი ადამიანი, რომელიც თავის დროზე შეგახსენებთ, რომ პოლიტიკური შეთანხმებების შემდეგ განთავისუფლდნენ და დღეს სწორედ ისინი ცდილობენ ჩადგნენ პოლარიზაციის სათავეში. ჩვენი მთავარი ამოცანა არის დღის ეს რიგის ცვლილება, ჩვენს ქვეყანას ჭირდება, საზოგადოებას, ხალხს ჭირდება დღის ეს რიგის შეცვლა. ჩვენ ასეთი განზრახვა ჰქონდა უკვე არჩევნების მეორე დღიდან, თუმცა სამწუხაროდ ამ გასული ერთი თვის განმავლობაში მაინც მოახერხეს და ჩატოვეს ქვეყანა მუდმივ სააკაშვილის და შემდეგ პოლარიზაციის რეჟიმში, ძველ დღის ეს რიგში, რომელსაც ისინი ცდილობენ, რომ თავს მოაქვიონ საზოგადოებას, თუმცა ეს დღის ეს რიგი აუცილებლად
შეიძლება და შეიძლება ძალიან მალე. და ამაში არის ძალიან დიდი პასუხისმგებლობა თითოეული პოლიტიკური პარტიის, რომელიც არის წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. გადაცდომებით შენიღბვა აშკარა დანაშაულებისა, ეს კიდევ უფრო მეტ აგრესიას და მეტ ნეგატივს იწვევს. და ეს ამის მაგალითი იყო გუშინდელი დღეც. გამოსვლიდანაც ჩანდა, რომ ის არავითარ შემთხვევაში არ ნანობს იმას, რაც ჩაედინა. აღიარების არავითარი განწყობა მას არ აქვს. და ის თავს არიდებს იმ ბრალდებებზე საუბრისაგან, რისთვისაც სასამართლო პროცესი იმართება და ისწილოს პოლიტიკური სცენისათვის გამოიყენოს სასამართლო დარბაზით. ამიტომ გთხოვთ, მოგმართავთ თხოვნით, ნუ გაყვებით მათთან თამაში, თორემ ქვეყანა დაემსგავსება ერთ სცენას.